სამობით მეგობრებო, მოკლედ დიდი პაუზა გამოგდის ვლოგიდან ვლოგამდე, ასე რომ ვთქვათ. Ну, გადავწყვიტეთ, რომ ამოსულიყავით ჯინოს პარკინგზე, ეგრეთ წოდებულზე და ანუ ბიჭები ყოველ კვირას იყრიბებიან. Ну, ამოვედით ჩვენ, რა თქმა უნდა, გვაინტერესებს რა ხდება, როგორია ავტოფანური ერთი საღამო, ასე რომ ვთქვათ, ყოველ კვირას საღამოს ეთერში. მაგარი ვლოგი გელოდებათ წინ. მასა გელაპარაკები რო გეიკო და დევასო სამან დედას გაფისები თუ რამე მესმოდეს Thank you.
თქვენ დაუკავშირდით მაქტიკომ. მობილური ტელეფონი გამორთული ან გასულია მომსახურების ზონიდან. მაგრამ წავიდა ისეო. ფუიეშმაქს, ფუიეშმაქს, დაკრი, დაკრი. როგორ დაკირო? აი, ოპელია თუ არა, ხო? ასეთი ამბებია დღეს ჯინოსთან. მეგობრებო, იმედია მოგეწონებათ ვიდეო და აუცილებლად გამოიწერეთ ჩვენი YouTube არხი, რადგან უკვე ძალიან საინტერესო რაღაცები იგეგმება, მაგალითად შემდეგ კვირას უკვე რამოდენიმე კლუბი იყრიბება და კარგი რაღაცა უნდა ჩაატარონ, იმასაც გადავიღებთ. 14 აპრილს უკვე დრიფტის ჩემპიონატია, რა თქმა უნდა, იმასაც გადავიღებთ. და ერთი სიტყვით, ძალიან კარგი რაღაცები იჩითება ბრწყალებში და აუცილებელია გამოიწეროთ, თვალი ადევნოთ ჩვენს არხს. აუ, იმათი ნომერია.